და ახლა მოვისმინოთ, რას ფიქრობენ გორელები სკოლებში ახალი საგნის დანერგვასთან დაკავშირებით, რამდენად მისაღებია მათთვის საგანი მედა საზოგადოება. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა დღეს ქალაქის ქუჩებში გამოკითხვა ჩაატარა. მედა საზოგადოება უნდა ისწავლებოდეს სკოლებში? კი, რატომაც არა, კარგი იქნებოდა საერთოდ, რომ ისწავლონ ბავშვებმა. კი, მესამე არა და მეოთხე კი არა, მაგრამ მეექვსე კლასიდან შეიძლება. ოდნავ ზემოთ კლასებში ალბათ. კი, რატომაც არა, რა ვიცი, ხეს არაფერში არ შეიძლება, კი, რა პრობლემა. ჩემი ზრდ უნდა ისწავლებოდეს. მე თანახმა ვარ, სკოლებში ისწავლებოდეს. კი, უნდა ისწავლებოდეს. თავიდან თუ არ ისწავლი, როგორ ისწავლი აი ინჩიგის რა. ჩემი აზრით არ უნდა ისწავლებოდეს ეგეთი ციკლი სკოლაში. რატომ? თავიც არ არის ახლა მე-4 კლასის ბავშვებისთვის ეგ არ შეიძლება.